Catholique Sam, Aro Dresard Gomis, Prinua Letresas aus Arnishnavs. Dresses Aulis admit Rulis Armatoli Turia, Batumis Solits in the Sahelobis Catholicur Ecclesiashi, Mama Gabriel Maravlina. Tatrisasoshi Tetris Kurt Havisham, Dexasulero Pirebidam Revli Ecclesiashi, Antebulis Antlevichevin, Visham de Gatralia Gortres. Dresse Aris Pelas Edidi Dresas Tauli, Christian Ritresas Tauli, Romanitaris Christes Art Gomis. Amisatis. Ramiste varis quella se nishnelovani liturgiuli momenti tel liturgiuli celizaci cenz se crevili varta giusta amistuis cenbiz che ceni ahvelena ahalicet clis kurtrebit kneba clis kurtreba da meri kneba tsmindaziarebis mirebit tradizia setia modivart eclesiashi quella bavshvebit ojakhebit Da ძალიან გახარებული გვიხარია ცეცხლის ინთება ეზოში და ცეცხლის კურთხევა. Მე საჯეს ცეცხლი გადმოდის სანთლებში, ჩვენ სანთლებზე და სანთლები ჩვენს გულებში. Აღდგომის დღესასწაულს დღეს სომხური სამოციქულო ეკლესიაც აღნიშნავს ლოცვა აღევლინა ბათუმშიც. Აჭარაში მცხოვრებ სომეხი ეროვნების მოსახლეობას დღესასწაული ბათუმის მერმა მიულოცა. Დღეს მოულოცეთ ჩვენს სომეხ ძმებს, ჩვენს თანამოქალაქეებს დღევანდელი დღე, იმიტომ რომ ქრისტიანული სამყაროს გარკვეული ნაწილი ჩვენი სომეხი ძმები, კათოლიკეები სამავდროულად აღნიშნავენ დღეს აღდგომის დღესასწაულს, რომელიც ჩვენს ზობასაც დაემთხვა ქრისტოსი ეს ქცანგანაი ნახშნორავურელ დიდი დღესასწაულია მიხარია ამ დღეს ეკლესიაში უამრავი მრევლია ხულოცავ ყველას ასევე მინდა მოულოცოთ ჩემს ქართველ ერს ბზობის დღესასწაული უფალი ქფარავდეთ კათოლიკეებისთვის და სომეხი ეროვნების მრევლისთვის აღდგომა უძველესი დღესასწაულია რომელსაც წინ 40 დღიანი მარხვა უძღვის მოსახლეობა ამ დღეს ერთმანეთს შეღებილი კვერცხებით ულოცავს